ძირითადად მე სიმინდიც, ხორბალი ძალიან ნაყოფიერი დღე იყო ჩემთვის, რამდენიმე საწარმოს ვესტუმრე. ერთი რაზე ჩვენ გვქონდა საუბარი ბიზნესმენებთან, არის ის უზარმაზარი პოტენციალი, რომელიც საქართველოსთვის სოფლის მეურნეობაში შეუძლია გააკეთოს და საუბრობდით მთავრობის როლზე იმ პროცესების სწორად წარმართვაში, რომელმაც უნდა უზრუნველყოს ამ პოტენციალის სრულად გამოყენება. მარტო გარდაბნის ტერიტორიაზე ვფლობთ 370 ჰექტარს, ჯამში ვფლობთ სადღაც 1200 ჰექტარს და დასაქმებული სეზონზე ყავს დაახლოებით 300 კაცი. ადგილობრივი ბაზრისთვის შესვლის იმას, რომ შეიქმნება გაცილებით მეტი პროდუქტი ადგილზე, გაიზრდება ქვეყნის ეროვნული ერთიანი შიდა პროდუქტი და ეკონომიკის ზრდა შეუწყობს ძალიან ხელს.